მოგებულებს ან ყველასთან ითამაშე? რომ მოიგი? ჯერ მე რომ ვითამაშე არა და გავიმარჯვი ამ ქალთან. უკან დამწეს დამარჯვინეს დაჯექიო. იმამ და იმამ ითამაშეს. მერე ამამ რო გაიმარჯვა, მე თამაშა მე გამარჯვებულმა. ის გოგო და ის გოგო ერთად ითამაშეს იმ გოგოებმა. იმის ის გამარჯვებულიც მე მეთამაშა. აჯობე მერეც უყველას. მალ ადეჩენა. არ გამხარებია ზაღლიშვილი ვიყო. არა, ცოტა კაიში. ეხლა მე რო ამათ ვაჯობო არა, არ გემეხარდება. აი ნაზე არა, არ არის მიღებული, იმიტომაც რომ რათა რომ არიციან, არ არიან დაინტერესებული და არ სწავლობენ. არ გამხარებია მამაძაღლი უკვე თუ გატყვილა. რო ის დავამთავრე დავჯექი. დამარჯდი. ეს მოვიდა ერთი კაცი და ეს ნარდი დადო. ესაო შენია ბაბო. უნდა ხალები დრუშობი გაიჩინებენ. ბაბო ეს ნარდი შენიაო. მეორე კაცი მოვიდა ბაბო აგერაო. ფასინა გაჩუქოლო და მედალიო. ო და ასე გახდი ჩემპიონი. მაგრამ ადიწი მოძრაობა.